გამარჯობა ეთერში ეთხის ამბები 4-ზე მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. კონსტიტუციის პროექტი უკვე არსებობს წინ ვენეციის კომისიის დასკვნა და საერთო სახალხო განხილვებია. Процесси 22 აპრილს დასრულდა. სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის შემაჯამებელ სხდომამდე ერთი დღით ადრე კომისიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე კომისიის შემადგენლობიდან ყველა იმ პარტიის წარმომადგენელს იღებს, რომელთა საკონსტიტუციო ცვლილებების საბოლოო ვარიანტის გამო შემაჯამებელ სხდომაში მონაწილეობაზე უარი თქვეს. ირაკლი კობახიძემ ბრძანება 21 აპრილს გამოსცა, რომლის მიხედვით სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის შემადგენლობიდან ამოღებულია 13 წევრი, საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. შესაბამისად, მუშაობის ბოლო დღეს კომისიის შემადგენლობა 73 წევრის ნაცვლად იყო 60 წევრი და შეცვლილი იყო გადაწყვეტილების მიღების კვორუმი. დიმიტრი ლორთქიფანიძემ ამ გადაწყვეტილებას ავტორიტარულობის ავტოგრაფი უწოდა და თვითნებობის მორიგი აქტი. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე იწმუნება, რომ ოპოზიციური პარტიების საკონსტიტუციო კომისიიდან გასვლა სამართლებრივად აუცილებლად უნდა ასახულიყო. კონსტიტუციაში დაგეგმილი ცვლილებების პროექტი 53 ხმით რვის წინააღმდეგ იქნა მიღებული. კენჭისყრა შეგახსენებთ, 22 აპრილს გაიმართა კომისიის წევრებმა გადაწყვეტილება 4-საათიანი მუშაობის შემდეგ მიიღეს. კომისიის მიერ მიღებული დოკუმენტი ვენეციის კომისიას გადაეგზავნება და საერთო განხილვისთვის საქართველოს მოქალაქეებს წარედგინება. საბოლოოდ კონსტიტუციის ცვლილებების პროექტი პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს. ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ საქართველოს ისტორიაში პირველად კონსტიტუციაში საარჩევნო სისტემა მართველი გუნდის სუბიექტური ინტერესების საზიანოდ იცვლება, არადა ოპოზიციის და არასამთავრობოების მხრიდან. სწორედ ეს იყო ყველაზე სადავო ნაწილი. გადავხედოთ კონსტიტუციის სადავო თეზისებს. გაუქმდება პრეზიდენტის პირდაპირი არჩევნები და ქვეყნის მეთაურს 300 ხმოსანი აირჩევს, რომელთა შორის 150 დეპუტატი ასევე ადგილობრივი და რეგიონული მთავრობის წარმომადგენლები იქნებიან. არჩევნები პარლამენტში წინასწარი დებატების გარეშე გაიმართება. ოპოზიცია ამბობს, რომ ხმოსნების არჩევის ფორმატი იმ პარტიისთვის იქნება ხელსაყრელი, რომელსაც ადგილობრივ საკრებულოებში უმრავლესობა ჰყავს. გაუქმდება საარჩევნო ბლოკები, არჩევნების წინ ხოლო 5%-იანი ბარიერი უცვლელი დარჩება. დაინერგება მთლიანად პროპორციული სისტემა, ნაცვლად ამჟამად არსებული შერეული პროპორციულ მაჟორიტარული სისტემისა. იმ პარტიების ხმებს, რომლებიც საარჩევნო ბარიერს ვერ გადალახავენ, მოგებული პარტია მიიღებს. ოპოზიცია აცხადებს, რომ ეს ცვლილებები მომდევნო წლების მანძილზე კიდევ უფრო გაამყარებს ქართული ოცნების ძალაუფლებას. ეს იყო ყველაზე სადავო მუხლები, რის გამოც ოცნება პარტიული პარტნიორების გარეშე დარჩა კომისიაში. პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, რომელიც რეფორმის პროცესს მართველი პარტიის ხელში პრეზიდენტის ძალაუფლების შემცირების იარაღად მიიჩნევდა, კომისიის მუშაობას ბოიკოტს უცხადებდა თავიდან. 13 მარტს მარგველაშვილმა კამპანია „კონსტიტუცია ყველასია“ წამოიწყო საკონსტიტუციო რეფორმის პროცესში საზოგადოების ჩართვის მიზნით. მისი თქმით, ყველა წინა ცვლილებები დახურულ კარს მიღმა განხორციელდა ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის ინტერესების შესაბამისად და რომ ამის სანაცვლოდ ახალი ტრადიცია უნდა დაინერგოს, რომელიც კონსტიტუციის ერთობლივ დაგეგმვას ითვალისწინებს. სადავოსთან ერთად არასამთავრობოები საუბრობენ სასარგებლო ჩანაწერებზეც. ისინი მიესალმებიან ფაქტს, რომ გაჩნდა ჩანაწერი ევროპული და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის შესახებ, რომლის თანახმადაც კონსტიტუციური ორგანოები თავისუფლებამოსილების ფარგლებში იღებენ ვალდებულებას გაატარონ ყველა საჭირო ზომა ევროპის კავშირსა და ჩრდილოატლანტიკურ ხელშეკრულების ორგანიზაციაში საქართველოს სრული ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად. არასამთავრობოების თქმით, არის მთელი რიგი უფლებრივი გარანტიების გამტკიცება და გაუმჯობესება, ასევე გაჩნდა საზოგადოებრივი მაუწყებლის, პროკურატურის და სასამართლო ხელისუფლების კონსტიტუციური დამოუკიდებლობის გარანტიები. კონსტიტუციის პირველად პროექტზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმართან კია ხუხაშვილთან ერთად. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი მთავარი თემა იქნება დიდგორობა.